ვაგრძელობ ფულუშონაშ ჯეტია ხუჩიდან. ძლივს არ გავიგეცით ამათ? ორი დღეა პირდაპირ ნიშნობით პოლიციას გაურბივართ. და ძლივს იმენა, ძლივს. ეხლა კიდე ლესტერს უნდა მოვპაროთ მანქანა. ლესტერ, რა ცხონებული ლესტერი ბიჭო. როგორ გვახსენებს თავს, ჩემი. სემიონ სხვათა შორის რა. იმიტომ რომ რამე წესიერი მანქანა გვინდა. ჩვეულებრივ მანქანაში პოლიცია დაწვავს, რომ ჩვენ ვართ, იმიტომ რომ ზედაზე ვართ ეხლა გადაცემულები. ძალიან ფრთხილად უნდა ვიმოქმედოთ. და კაი მანქანა, მარტო ამას ყავს ცენტრში თან რო რამე მერე ამასთან გავსწორდებით რა. ფრთხილად, ფრთხილად. წესით უკვე ეს სამსახურში აღარ უნდა იყოს, ხო? არა, არა. და ავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქს და ხო დღეს საღამოს 9 საათზე არა, 10 საათზე გვექნება სტრიმი სხვათა შორის. Black Mamburi სტრიმი ორ რა სიურპრიზზე გელოდებათ. არ გეტყვით წინასწარ რა გელოდებათ, ამიტომ 10 საათზე არ ხსე შემოდეთ, რომ სტრიმს ჩავიჯდეთ. აქ ესე შემოვიდეთ. ფრთხილად ეგ მანდ არ იყოს. ეს რა არის ბიჭო? იარაღი ავიღო ერთ წამი. მექსიკელების რენჯი? ეს ის რენჯი არ არის ბიჭო? ჩვენი ჩაცხრილული რენჯი, ტო? მექსიკელების რენჯი. ამას რას შეხება აქვს მექსიკელებთან? არ ვიცი, შემოდი შიგნით მეღადავები, ანუ სიმეონის მოღალატეა, ბიჭო, ეს ხელოსნებს რა დაემართა, ტო? იმენა ეგ რენჯი არის ხო ერთი-ერთში, კი. მოვედით. სიმეონ! სიმეონ! არ არის ესე იგი აქ. წასული არის, გასულია უეჭველი სადღაც. აქედან შემოვედით, დავუწყეთ უკვე გარეთ ხო არ იყო. ეგ რენჯია ხო? ეგ რენჯია ბიჭო, ეხლა ამას ისე რა უნდა ვუყოთ? რა უნდა ვუყოთ ბიჭო და დინამიტი აქ აქვს? აქ მაქვს კი, მაგრამ ითოვდება უკვე იარაღები, მაიკლს უნდა ვთხოვოთ რამე რა. ხო და რაც გაქვს, დაამაგრე ამ მანქანებს და რომელიმე წავიდეთ. კაი, ეს არ გვინდა. აი მერცედესით გავიდეთ, უფრო სოლიდურია რა. სპორტულზე შეიძლება დაგვიწვოთ, დავწვათ არა თავი. სპორტულზე შეიძლება დაგვწვან, კაი. ესე იგი სიმეონ, გამოვიცანე ცოტა ხანში სიმეონის ავტოსახელოსნო ვისი გახდება? Black Mambis, იმიტომ რომ ჩვენ ხალხს არავის არ ვპატიობთ. თან როგორ ბიჭო? მაგანი ცოტა, თან მანქანა რომ მიგვყავდა, აი იქ ჩვენი მანქანა რომელიც იქ დავაკავშიროთ ყველაფერი. ამან ყველაფერი კარგად იცოდა გასვენების დღეს, რასად მოხდებოდა, შეიძლება მექსიკელები მაინც და მაინც ისეთი სროლებში არაფერ შუაში არ არიან, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ამან გაგვცა სავარაუდოდ და პლუს მოღალატეებთან თანამშრომლობს. ან თანამშრომლობს, ან კიდე ეგ დგას სადღაც მაგის უკან. არ არის ბიჭო გამორიცხული. აი იმენა ეგ მანქანა რუსულ ნომრებზე თან. დავაი წავედით. მექსიკელები რუსული ნომრებით დადიან, არა? ბიჭო, ანუ სად ვბანაობდი, წარმოიდგინეთ, მექსიკელები რუსული ნომრებით დადიან. რუსული მაფიის თავში ჩადგა შალვა და ანუ პროსტა რამხელა ქსელი გააკეთეს ტიპებმა. აი ხედავ, ვეღარავის ვეღარ ენდობ. დავაი წავედით. აგერ უმშვენიერესი ლამბორჯინი, მივამაგროთ აგერ ეს, კი არა დადავდოთ. აგერ ამ მანქანასაც მივამაგროთ, აი ესე. დაჯექეთ ბიჭებო ეხლა ამაში. კარგად იყავი სიმეონ, ეს ცენტრი მალე ჩვენი იქნება. პრინციპში რამე მანქანის ცენტრი კი გვინდოდა ჩვენც. დავაი, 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 და წავედით. დაჯექი ძმა და წავალთ ეხლა დროზე, მოკლედ ეხლა მაიკლთან უნდა წავიდეთ, რო. აი სად ერთ წამს გავაგრძელებ საუბარს, აქედან გავიდე ისე რომ ამ დინამიტს არ გადაუაროთ და თან ვუყუროთ ჩვენი საქმე როგორ გაკეთება. ბიჭებო, ერთი. მოემზადეთ ხალხო. მაგრამ სანამ მოემზადებით მეგობრებო, Black Mambis ყუთები ისევ გაყიდვაშია. შესაძენად უბრალოდ ეწვიეთ ზარქუშობ.გს. პირველივე გვერდზე კი ჩანს ამხელა Black Mambis ბოქსი, მაგრამ დაბლა ჩამოხვალ და აქ არის Black Mambis სრული ასორტიმენტი. ბოქსში შედის აბსოლუტურად ჩვენი სრული მერჩი, ბალაკლავა, ჩანთა, საათი და პოპსოკეტი. უნდა მონიშნოთ 12 წლიდან ზევით ხართ თუ 3-დან 12 წლამდე, აჭერთ buy now-ს, შემდეგ აქ უთითებთ თქვენს მონაცემებს და გთხოვთ, რომ კარგად მიუთითეთ თქვენი მისამართი და ტელეფონის ნომერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამანათი დაბრუნდა უკან და ვერ ვპოულობთ უბრალოდ ფიზიკურად მეპატრონეს. და ვისაც ბოქსის შეძენა არ გინდათ სრული ნაკრებით, შეგეძლიათ ცალ-ცალკე შეიძინოთ, რომელიც გინდათ ჩანთა, ბალაკლავა, საათი თუ პოპსოკეტი ანალოგიური გზით. ეხლა კი, 1, 2 და აი ეგრე, სიმეონ, ძალიან კაი, წავედით. აი ეგრე უნდა ყველა მოღალატეს. ოპა, პოლიციის ხმა ისმის, სადღაც პოლიცია, მაგრამ არა უშავს, ჩვენ წამოვედით ესე ლამაზი 2025 წლის Mercedes-ით, რომელიც მაინც და მაინც გულზე არ მეხატება და აუ, საღამოს 10 საათზე სტრიმზე უბრალოდ რა გელოდებათ? ძალიან, ძალიან დიდი სიახლე და დარწმუნებული ვარ ჩემს მაყურებლებს ეგ ინფორმაციაც გამოგადგებათ, რაც მანდ 24 საათზე გაჟღერდება. და ნუ მე ხო ფაქტობრივად გამომადგება კი არა. ერთი სული მაქვს, მოკლედ მთელი წელია მაგ დღეს ველოდები და ზუსტად ამ მთელი წელი რო ამ დღეს ველოდები, ეხლა იქნება. ეხლა მაიკლთან ხო? ეხლა მაიკლთან უნდა მივიდეთ. დაიცა აბა დაურეკო. გისმენ, რა ხდება აბა ფრანკლინ? შემიძლია დაგეხმარო. აჰ, მაიკლ, გაუმარჯოს. ბიჭო, მოკლედ დახმარება გვჭირდება რა და სახლში ხარ? სახლში ვარ კი, შეგიძლია მოხვიდე აგერ აქ ვარ. ამ მდილაუთენია რა იყო კი, მაგრამ. ბიჭო, რაღაცა ისეთი ხო ხდებია რა. მედი, მოდი. არა, ტელეფონზე რო არ კითხოს, ტიპ, აი დილაუთენია რა ხდება კი, მაგრამ არ შეიძლება რა, მოკლედ 400,000 გვაქვს ანგარიშზე, რაც წინაზე გამოვწიეთ. რაში გამოგვადგება 400,000, მაგრამ ვახ! გადავრჩით. ოე ბიჭო, რა დღეში ხარ? აუ, ჩემი. გაუჩერე კაცო. ანებე თავი გავუშვათ ეხლა ამას ვდიო აქ, მართლა დაგსრულები ავტო ხო კიდე პოლიცია გვინდა ბიჭო ჩვენ. 400 000 გვაქვს და უნდა შევვაჭროთ რომ იარაღი მოგვყიდოს. ეხლა ამას ეცოდინება ვიღაცეები. იარაღის მაღაზიებში ვერ მივალთ, გეტოზე ვერ მივალთ, იმიტომ რომ ვინ არის მოღალატე ნამდვილად არ ვიცი და ვიღაცეები იცის ეხლა ამან დარწმუნებული ვარ და რამეს იზავს და პლუს ვერტფრენდი გვინდა. მან ბაილენზე რო ჩავიდეთ, ხო? ხო, ბიჭო, მან იქ ტრამპის რაღაც სიაფანტობები არ მომეწონა სიმართლე გითხრათ და რაღაც, ოპა, რა კაი ჯე-კლასი ყავს, რაღაც გაითამაშეს მანდ მე დარწმუნებული ვარ რა. რა კაი ჯე-კლასი ყავს? რატო არ ეყოლება რო? ფული ამას აქვს, დალაგებულად ეს ცხოვრობს. მაიკლ! მაიკლ! ჩემი ძმა, სად არის მაიკლი ტო? მაიკლ! აა, ეს გამარჯობათ როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ როგორ ხართ? რამდენი ხანია არ მინახი ხარ ფრანკლინ? აა, ეს მეც კარგადა ვარ, მაიკლს ვეძებდი. მაიკლი გასულია და ჩემთან ხო არ ავსულიყავი ცოტა ხანი. დიდი ხანია ესე. შენი მოსვლა მინდა ის. გვესტუმრე ხოლმე. აა, ესა უკაცრავად რა უნდა ამას თო? მე ვიცი ეხლა რასაც ფიქრობ, მაგრამ შეგვიძლია დავილაპარაკოთ. მაიკლი რასაც მოგცემს, მაგის მოცემა მე ჩემილია, ხო იცი? ისა რას გულისხმობთ ქალბატონო, რანაირად საუბრობთ თო? ფული, მაიკლის ანგარიშებზე წვდომა მაქვს. არა, ფულის გამო კი არ მოვსულვარ. არა, შემიძლია ქალბატონო, სანამ ფრანკლინი დაელაპარაკება მაიკლს, მე დაგელაპარაკოთ. ბებია თქვენი ცოცხალია? უკაცრავად? არა, ანუ ხო ხვდებით რამე ისე რო არ გამომივიდეს მერე ბებია შენთან ჩემ ბები რო არ მქონდეს. ბიჭო, ერთი წამი დაწყარდი ტო. ფრანკლინ, დაფიქრდი, ჰა? ნახე რა ლამაზი თვალები მაქვს. არა, ქალბატონო, თქვენი ქმარი სად არის? კაი, გარეთ არის. მაინც არ გინდა რამე? წადი ქალო, დავი გამანები. ისა ფრანკლინ, თქვენ დაილაპარაკეთ მაინც ორის დასრული კაცი ხართ. მე დავრჩები აქ ისე ქალბატონო, ყავა ხო არა გაქვთ? კი, მაქვს ყავა. კაი, დავრჩები მე. ბიჭო, წამოდი ერთ წამი. დარჩეს. აუ, ჩემი, ვინ ხარ ბიჭო შენ? ოხ, სიჯი რა. ისა ქალბატონო, თუ შეიძლება რომ იქით საპირფარეშო საით არის რომ მითხრა. წამომყევით? ჩემი რა. წამო ბიჭო, ბიგჯი წამო, თორე აუ დაგბრიდავთ მაიკლი ორივეს თო. აი, მარცხნივ წამომყევით? შევხვდი 2026 წელს საუკეთესო სკინებით. გადადი კომენტარებში აპენულ ლინკზე და გაიარე რეგისტრაცია და ყოველ ახალ მომხმარებელს CS:GO Fast-ი საჩუქრად გადასცემს ერთ რენდომ кейს უფასო და გახსენით Winter case-ები, სადაც შეიძლება უახლესი და საკმაოდ ძვირიანი სკინები ამოგივიდეთ საუკეთესო ფასად. აუ, ჩემი ეს ეხა თავს მომაკვლევინებს რა. აგერ არის ესეც ბიჭო, ჩემი ის იქ არის, არ გამოსულა ხო? არა, ვაიმე დაგვეხა. ახ, გაუმარჯოს, მოკლედ კიდე კაი დროს მოხვედით. აჰა. აუ, ჩემი აქ ეხა შეიძლება ამოვიატყდეს. ისა მაიკლ როგორ ახარ? კარგად, რამ შეგაწუხათ? მოკლედ ბიჭო, პრობლემებში ვართ რა, იარაღების მაღაზიას ვერ ვენდობით. ვერც გეტოზე ვენდობით ვერავის უკვე რა, მექსიკელებთან ომი გვაქვს. შალვა ხო იცი? ვინ არ იცის, გავიგეთ უკვე ყველამ. მერე? ყველასთან ომი გვაქვს რა და რამე კაი იარაღების თემა მინდა რა. მერე ჩემთან რას მოდიოდით კაცო? ტრევორი არ იცით? ტრევორი? ტრევორის ამბები თქვენ არ იცით არა? რა ამბები? ტრევორმა მოკლედ ბაზა მოხვდა რა. საიდუმლო რაღაცა ოღონდ უნდა დაელაპარაკო, იქნებ სულ არ უნდა იცოდეს შენ სადაა გაკეთებული ეგ ყველაფერი და ასე შემდეგ. ვახ, ვერტფრენი ყავს? ვერტფრენი არ ვიცი, მაგრამ იარაღები რო აქვს კი ვიცი რა. ყიდვა გაყიდვას ეწევა რა. და შენ არ ყავს რამე ვერტფრენი? როგორ არ მყავს? პრინციპში შეგიძლია ჩემი ვერტფრენით მოგაქირაო 100 000 ერთი კვირა. კაი ბიჭო, ეხა რა უნდა მომაქირაო მათხოვე რა. ფრანკლინ, კაი, ეხა შენ ხუმრობ. 100 000-ად ერთი კვირა მოგაქირავებ და დანარჩენი შენ იცი, ჩადი ტრევორთან და იარაღებზე ისე ის დაგელაპარაკება რა. თან იარაღებიც გინდა იყიდო და შეიძლება ვერტფრენი უკვე ვერც დამიბრუნო. გასაგებია და სად არის შენი ვერტფრენი? იქ რა ქვია. პლაჟზე. პლაჟზე? ხო რა, მაგით მიყენე არა ჩავიდე ვიჩილავ ხოლმე რა. რა მოხდა კი, მაგრამ რა გჭირთ თქვენ? არაფერი, მოკლედ, კაი გირიცხავ 100 000-ად და მათხოვე ვერტფრენი. წამო გარაჟში მაქვს გასაღები. გარაჟი იყოს ვაფშე არ გვინდა ვერტფრენი ფრანკლინ. რა გჭირთ ბიჭო, ამხელა კაც ეხლა რა ხო შეიძლება დავუმტვრიოთ ვერტფრენი. არა კაცო, არა რა დამტვრევა. რა პრობლემაა ჩვენ მაინც ბავშვობის ძმა კაცები ვართ რა. აუ ბიჭო, ეგენი სად არიან? არ ვიცი შენ ძმობას ვიცავარ. აუ. ის სად არის თქვენი ის მესამე რო გყავდათ ისი რა ქვია მაგას სიჯი რა მაგარი კაცია? აა სიჯი სადღაც აქ უნდა იყოს, გონი საპირფარეშოში გავიდა. ვა, საპირფარეშოში? რა კაცია? რა შვება კი მაგრამ რამდენ ხანს? ესა უკაცრავად, მაგრამ ნაწლავის პრობლემა აქვს და მაგიტო ხო ხვდებით რა. უჭირს აწყალს. აა უი უი, მერე ოპერაცია გაიკეთოს კაცო. აბა, ესმის ჩვენი მაგას? აქეთ? კი, მანდ გარაჟში. კაი, მოკლედ ეხლა აქ გარაჟში იმედი. ო, აუ, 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 რა შვები ბიჭო? აა ის აი ეხლავე პატარი. აა ისა ის მე ეს მაიკლ. შედი კაცო, შეგნით, შედი. გასაღები შიგნით არის შემიშვი. ბიჭო, ისა მომისმენე ერთ წამი, მე მართლა იქნებ არ გვინდა ეს ვერტფრენი, ჰა? შემეშვი კაცო, ჩვენ რას ვერტფრენი არ მინდა, რას ვლაპარაკობ? მე მინდა, შემიშვი. ეს მაინც რა გინდა, ჰა? ბიჭო, შემეშვი ერთ წამი რა გჭირს? ჩემ სახლში იმაში არ მივშვებ გარაჟში? კაი, შემო ჯანდაბას და კიდე კაი გავიდა ისო ის, გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ახ, ეს იოგა რა კაია, დილით გამაჯანსაღებელი. კი, დილით გამაჯანსაღებელი იოგა კაია, მაგარია. ამანდა, რას აკეთებ კაცო ამ დილით აქ? ვარჯიშობ კაცო, რა გჭირს? რას ვარჯიშობ? როდის ვარჯიშობ? ბოლოს გარაჟში რა გინდა აქ შენ ხო არ უბერავ? ეს უხერხულია ჩვენ გავალთ რა. არა, იყავი, აი აგერ არის მაგიდაზე გასაღები აიღე. აი ავიღებ აგერ ამ მაგიდიდან რა ამაღებინებს გასაღებს ჩემი. ჩვენი წასვლის დროა ხო მე მგონი ისა იქ არის 100 000 ჩავრიცხავ. ისა თქვენი ძმაკაცი? ისა ქალბატონო, ჩვენი ძმაკაცი ხო არ შეგიმჩნევიათ ის ტუალეტში შევიდა წეღან. დიახ, გარეთ გავიდა, მერე გარეთ დაველოდებიო, ეგრე გვითხრა მაინც არ შეგაწუხათ ლაპარაკში. აი ეს დილობიანი კაცი. კი, ეს დილობიანი კაცი, ჩემი დავბრიდავ მაგას წამ, მოდი ერთი წამი გარეთ სიჯი ეს რა შარში გავყავით ლამის ეხლა თავიტო გიჟი, ეგ ვერ არის თავის მოტორზე. ფუფ. სიჯი. აი ისა ბიჭებს დაროვა, ბიჭებს დაროვა, ბიჭებს დაროვა. ტანსაცმელები სადა გაქვს ბიჭო? სიჯი? გამომარჯოს ისა სიჯი, ტრუსიკი დადიხარ კაცო? ბიჭო, რაღაც ცხოველებში მოვყევი და ტანსაცმელები დაკარგა რა. დიახ, მოკლედ ეს ტანსაცმელები დავკარგე და მაგიტო მაინც ეხლა სახლში არ გავჯერდი მანტილოსანი ყავთ და გამოვიპარე უცბად. კარგი, მოკლედ აბა თქვენ იცით რა, რამე ხო არ გინდა სხვა დახმარება? არა, იმას დაურეკავ ჩვენ თვითონ, წამოდი დროზე დაეგდე მანქანაში. კაი, ფრანკლინ, აბა შენ იცი და დროებით. მადლობა, მოკლედ მაიკლ და აბა შენ იცი რა ჯიგარი ხარ. ეხ დაჯექი ბიჭო მანქანაში დროზე დაჯექი. რა ტიპია რა, რამის დაბრიდა ეხლა კაც მაგ და საქმეს გაგვიფუჭებდა. აუ რა გადავრჩი ჩემი, რა გადავრჩი მარტო გახდა მოვასწარი რა იყო ბიჭო, რა ვერ ვილაპარაკე ცოტა დიდხანს. რაღა გარაჟში შეხვედით ბიჭო და არ უბერავთ თქვენ რა აგიტყდა აქ? კაი ბიჭო, ამდენი ხანია დავრბივართ პოლიციას გავუძებ პოლიციას. არ შეყვარებულ ყავს არც არავინ რა გამეკეთებინა მეც კაცი ვარ გამიგე ძმაო. კაცი ხარ და ეხა დაგიშვებ ეხა შენ. და ცოტა თავი აკონტროლე ბიჭო. რა გვხდა ძმაო, რა გვხდა? აუ, ჩემი შარვალ კოსტუმი დამრჩა იქ. აუ ბიჭო, ეხლა იმან რო ნახო შენი შარვალ კოსტუმი იქ სადმე დაყრილი მეღადავები? იმედი მაქვს ის მალე გადააგდებს. აუ, ჩემი შენ მაქალს არ იცნობ კიდე ეხლა გაგიჩალიჩებს ბიჭო. აი დარდი რა, გავასკმევინებ ტვინს ბიჭო მაგას. შენ მართლა ხო არ გონია რომ ვინმეს მეშინია, სიჯი ნამბა ვან. აუ რა კაცია იმენა რა სიჯი რა. წავედით მოკლედ ახლა პლაჟზე მივიდეთ და ვერტფრენი წამოვიყვანოთ. რა ვერტფრენი? რა ვერტფრენი და სანამ შენ იქ ოპა, ო. აი ძმაო, ხანძარი მესმის. სახლი იწვის ბა, დაეხმარეთ, მეღადავები? Black Mamba რისი Black Mamba-აა ბიჭო, თუ არ შევიდა და იქ ვინმე თუ არის არ დავეხმარეთ, წამო. აქ დასახმარებელი ვარ ბიჭო, ტრუსიკით დავბივარ, რა გჭირს, ვერ გავიგე. ე ბიჭო, ვინმეს რამე არ უჭირდეს, წამოდი ერთი წამი აქ. რა ხდება კი, მაგრამ აუ, დაკეტილია. გადავძვერით. ტრუსიკი ამ შარვალიც არ მაცვია სადმე არ ჩამოვეხიო ბიჭო ამით. რა კაცია ეს რა? არის სახლში ვინმე? უკაცრავად. არა მგონი პროსტა. ოპა, აქეთაც კაი ხანძარია. არა, აშკარად სახლში არავინ არ არის. კაი, დანარჩენ სახანძროს გამოიძახებენ და აუ, ჩვენ მამეტ აქ რა გვინდა ტო? წავედი აქედან. კიდე ამ ეპიცენტრებში მინდა ყოფნა პოლიცია რომ მოვა აქ მერე ხო ვნახავენ. წავედით რა. აუ, სიჯი რა კაცი ხარ რა. ბიგ ჯი სად ხარ მოდი მალე. ოპა! იმენა ხო ბეზე გადმოხდადი ბირო. წავე. ოპა, რა იყო ძმა? ლორენცის მანქანა ჩვენ გვირტყავს? წავედით ეხლა პლაჟზე. აჰა, ჩამიგდო აგერ ლოკაცია პრინციპში ამან ვერტფრენის. აუ ნეტა, შენი ტანსაცმელები არ ნახონ იქ მართლა, თორე იმენა აქ ომი ატყდება, რავი, კაროჩე რა. თან კიდე ომი გვინდა ჩვენ ბიჭო, ანუ ვიღაცა ერთი კაცი ხო უნდა გვყავდეს დედამიწის ზურგზე ისეთი ვიღაცასაც ვისაც ვენდობით უფრო სწორედ. ბებია ჩემი ძმა, მაგაზე უკეთეს, ვის ენდობი? აჰა, ბებია შენი გვიშვილის მერე მანდ. რა თქვი ბიჭო ბებია ჩემზე? რა ვთქვი რა? ბებია ჩემზე რა თქვი ბიჭო, კაი მეორე? რა ვთქვი ბებია შენი გვიშვილის თქო? ანუ შენ ბიჭო რას ამბობ რომ ბებია ჩემი ვერ გიშვილის, გააჩერე მანქანა. რა გინდა ბიჭო? გააჩერე. წავედი მე ძმაო, ვაფშე აღარ მინდა თქვენთან ძმაკაცობა, წავედი. ბიჭო, რა სტირი ხარ? დაჯე ერთი წამი მანქანაში. გადით აქედან ვაფშე წავედი ბებია ჩემთან ნიუ-იორკში რა. კაი ბიჭო, რა ბავშვივით იქცევი ეხლა, მოდი აქ დაჯექი მანქანაში. გამიშვით ბიჭო, მივდივარ მე. დაჯე, მოდი მანქანაში, წამოდი. კაი ბიჭო, რა ბავშვივით იქცევი. ბავშვივით კი არა ბიჭო, ბებია ჩემზე ცუდი არავის არ უთქვამს. ანუ ბებია ჩემი, ანუ არ გვაგება რამეში? კაი ბიჭო, ხო ბოდიში რა. ბოდიში რო წამალი იყოს. რას იტყოდა ისი ჩემი ბებო? ამ დღეებში გაიყიდებაო, აღარ ძმაკაცები მორჩა. დაჯე ბიჭო მანქანაში რა. შენ ბიჭო ჩემთან რამე არ შეგეშალოს. აი. რა შვებიტო? წადი თავი გამანებეთ ჩემი. კაი ბიჭო, აუ, ეხა ის გამიხდა აქ შესარიგებელი, თან ესეთი თემები არის, მოდი აქ. აუ, შენც რამ გათქმევინ არ იცი აი შენ. ვა, ვა, ე სიჯი ტო. რა შვები ბიჭო? ვა, რა მოვიდა ტო? სიჯი, სად გაიქცა? სად გაიქცა ბიჭო ეხლა ესე უცბად? მე გადავები რა მოხდათო? სიჩი სად გაიქეცი დედას ვიცო ვარ. რა ვქნათო? ვერ დაინახე სად წავიდა? ვერ დავინახე უცბად დავძარიოს რო გვესროლა იარაღი და ჩვენ გვესროლა ბიჭო სიჯი? აუ ბიჭო არ იცი რომ ბებია მისი მაგისთვის წმინდაა, რა გჭირს თო? მე რა ვიცოდი ბიჭო? დაურეკო ერთ წამს. რა შვები ბიჭო, სად წახვედი უცბად? წადი ვაშ პაშო ჩორთუ აღარ გელაპარაკებით. აუ გამითიშა. აუ ბიჭო, რა ვქნათ ეხა? რა ვქნათ სიჯის გარეშე სად წავიდა? დებილია თან დადის ტრუსიკით აქ, რა ყველა პოლიცია მაგას გააჩერებს. ადაუ ჩემი სასტრემისთვის ვისაც მოსამზადებლები ვარ. თან 10 საათზე სტრიმი გვაქვს და ეხლა სიჯის ეს სიმფოშვები დაგვეწყო რა, აუ ჩემი მოკლედ. მეგობრებო, 10-ზე შემოგვიერთდით სტრიმზე. მანდ იმედი მაქვს გავიგებთ სიჯის რა მოუვიდა, სად ჯანდაბაში რა მოუვიდა კი ვიცი ეხლა, მაგრამ უნდა შემოვირიგო და აუ ჩემი რა.